კაცის სახელი ჩემ გვერდით არ არის სამწუხაროდ. რაღაცებს ვიგებ, ამიშენებია ცხოვრება, მაგრამ ვერ გამიგია ვისგან. სადა, აბა ეს ვინცა? ისე მაინტერესებს სახელი გაგეგო რა ნიკა ისე მოსულიყავი. ხო დაიმე, ვიცი რა ვიფიქრე. მე ისე რა ვიფიქრე, რომ ესე ისინიც ესე მოიხსენიებენ ის კაცი რა და ვიფიქრე, რომ შენ გეკვეთოდი. ერთი არ დაიჭერო. თავს არის ვიბრატორი, თუ ლამაზესი და მშვენიერი ესე ვიბრატორი, სხვათა შორის. აი მე როგორ არ წამომიღე რა დებილი ვარ. Макс, Макс, კი. იცი რა მაგარია, როგორ არ წამო, აი ასე რო ჩართავ და აჰა, რო წამოიღო და გაიგე. რო იწખებს? ყველა კაცი. მაგრამ მხოლოდ ეს ერთი ის აქვს. ასედაც, ისედაც და ყველანაირად, ასე რომ აი ყველაფერი გავიწყდება, არ ღალატობს, არ ლოთობს. ნარკომანი ეგ არ არის, სხვა ქალებში ეგ არ დადის. პურს არ გთხოვს. რა ჯობია მაგას რა. ყველაფერი გარკვეული.